მთავრობას ხე-ტყის მოპოვების ახალი კონცეფცია აქვს. პრემიერ მინისტრს ბუნებრივი რესურსით სარგებლობაზე კიდევ უფრო იაფი და გამარტივებული პროცედურის ხილვა სურს. კონცეფციის შინაარსი ჯერ არ საჯაროვდება, თუმცა უკვე არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ხეების კომერციულ ჭრაზე დაწესებული ახალი რეგულაციების უკან ტყის დარჩენილი მასივების უცხოურ კომპანიებზე გრძელვადიან სარგებლობაში გადაცემის მცდელობა იმალება. გარემოს დამცველები ფიქრობენ, რომ ბიუჯეტის შესავსებად ხელისუფლება ნაცვლად პრაქტიკას მიმართა და ხე-ტყის ნედლეულის ექსპორტზე გაყიდვა გადაწყვიტა. აქვს თუ არა საქმე არაეფექტური ეკონომიკურ გათვლასთან, რომელიც ქვეყანას ეკოლოგიურ კატასტროფითაც ემუქრება. ხე-ტყის კომერციულ და სოციალურ ჭრაზე მოსაკრებელი იაფთება. ბანო ბერაბიშვილი ბუნებრივი რესურსებით სარგებლობაზე ბიზნესისთვის გამარტივებულ მექანიზმებს ითხოვს. მე მეგონა და ყველას გვეგონა, რომ საქართველოში ეს საკითხი იყო ძალიან გამარტივებული, მაგრამ შეიძლება მოგიყვეთ, როგორი ბარიერებია დღეს დაწესებული ხე-ტყის მოჭრაზე. მე გთხოვთ, რომ ასე ვთქვათ და მოგიწოდებთ, რომ ჩავიაროთ ჩვენ სამინისტროში არსებული ნებისმიერი რეგულაციები და ყველა რეგულაციისგან წავიდეთ გამარტივების გზით. ფინანსთა მინისტრის მიერ წარმოდგენილი კონცეფციის კონკრეტულ დეტალებზე მთავრობას საუბარი არ სურს. ტყის კოდექსში შეტანილი ცვლილებებიდან კი გარემოს დამცველებისთვის აშკარა გახდა, რომ ხელისუფლება სახელმწიფო კუთვნილებაში დარჩენილი 1,900,000 ჰექტარი ტყის მასივის გასწესებას გეგმავს. ამტკიცებენ, რომ ჩინურ და იტალიურ კომპანიებზე 59-წლიან სარგებლობაში გადაცემას ხეების მასობრივი ჩეხვა უნდა მოჰყვეს. ჩვენ არა გვაქვს ის ტყის მარაგი, რომელიც ძალიან კარგად შეიძლება იყოს გაყიდული ან კომერციული დანიშნულება ქონდეს, იმიტომ რომ ჩვენი პროდუქტიულობა ტყის 1 ჰექტარზე არის 300-მდე მაქსიმუმ, როცა ციმბირის ტყეებში მაგალითად პროდუქტიულობა არის 2000 კუბური მეტრი. ბუნებრივი რესურსებისადმი მთავრობის არათანმიმდევრულ პოლიტიკაზე საუბრობს ეკოლოგიური სამართლის ცენტრიც. ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ ტყის მასივის განადგურება, სტიქიური უბედურებები, გარემოს დაცვითი ზარალი და ეკომიგრაცია ხელისუფლების ახალი ინიციატივის გარდაუვალი შედეგი იქნება. საქართველოში მოხდება გაუდაბნოების პროცესები და ეს პროცესები დაწყებულია. ბიუჯეტში 10 მილიონი ლარის შემოსვლა აი აქიდან იმას მოასწავებს, რომ 30 მილიონი და 40 მილიონი ჩვენ უნდა დავხარჯოთ შემდგომ იმ სტიქიურ უბედურებებზე, რომელსაც მოყვება აი ეს ჭრები. ქვეყანაში, სადაც გადამამუშავებელი მრეწველობა განვითარებული არა, ეკონომისტები ბიუჯეტის შესავსებად ხე-ტყის ნედლეულის ექსპორტზე მთავრობის ორიენტაციას გაუმართლებლად მიიჩნევენ. ნედლეულის გატანა ნიშნავს, რომ საქართველოს ორიენტაცია უნდა იყოს თავის ჩამორჩენილ ეკონომიკაზე. ხოლო თუ კი ქვეყანაში იქნება ტექნოლოგიები, რომელიც ამ ნედლეულს გადაამუშავებს, განვითარდება და უშუალოდ ავეჯის წარმოება, განვითარდება სხვადასხვა მიმართულებები ხე-ტყის გადამუშავების და მოხდება მისი ექსპორტი, ბუნებრივია ეს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარების მახასიათებელი იქნება. გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ინფორმაციით საქართველოში ყოველწლიურად 2 მილიონი კუბური მეტრი ხე-ტყენად ბურდება. კერძო სარგებლობაში გრძელვადიანი იჯარით გაცემულ 200,000 ჰექტარ ტყის მასივზე კი ბოლო 6 წლის განმავლობაში სატყეო მეურნეობა პრაქტიკულად არ განახლებულა.